გამოიცა საიუბილეო ალბომი ნათელა ურუშაძე და გიორგი 100 წელი. ჩვენთან სტუმარი გახლავთ, ესე იგი კრებულის შემდგენელი და რედაქტორი, თეატრმცოდნე, საბავშვო თეატრის მკვლევარი, ხელოვნებათმცოდნეობის დოქტორი ანა მირიანაშვილი. გამოშვიდობისა. ანა, მადლობა მოგწონებით. ესე იგი ორმაგი საიუბილეოა, 100-100 შეგვიძლია ვთქვათ, იმიტომ რომ წიგსასაც ქვია ნათელა გეგეჭკორი, ნათელა ურუშაძე, გიორგი გეგეჭკორი 100 და თეატრალურ შედგა პრეზენტაცია, იმიტომ რომ თეატრალურ ჩვენ შობლიურ თეატრალურ ჩვენ საყვარელს 100 წელი შევსრულდა ასევე და ალბათ სიმბოლურად ამიტომაც იყო თეატრალურში. მით უმეტეს ქალბატონი ნათელაც პირდაპირ კავშირშია თეატრალურთან, ისე როგორც ბატონო გიორგი და გოგი. მოგვიყევით ამ გამოცემის შესახებ, რა შევიდა, რა შეიყვანეთ, რამდენი ხანი მუშაობდით, რა მოხდა, მასალები საიდან როგორ და დანჩენი მე როგორ სხვა კითხვებით მოვისმინეთ. დიდი მადლობა რომ მომიწვიეთ. სიმბოლური იყო ნამდვილად ამ წიგნის პრეზენტაცია თეატრალურში რომ გამართა, იმიტომ რომ გოგი გეგეჭკორისთვისაც და ნათელა ურუშაძისთვისაც ეს იყო უსაყვარლესი ადგილი. ნათელა მთელი სიცოცხლე მიუძღვნა ამ უნივერსიტეტს და გოგი მართალია პედაგოგი არ ყოფილა, მაგრამ ყოველთვის ძალიან დიდი სითბოთი და სიყვარულით იხსენებდა იმ წლებს და სხვათა შორის ამას წინათ საუბარში გამახსენდა ესეთი რამ, რომ გოგის სწავლის წლები დაემთხვა ომის პერიოდს და რადგან გოგი არ გაიწვიეს, იმიტომ რომ ფილტვების პრობლემა ჰქონდა და ბიჭების ნაკლებობა იყო და ამიტომ თვითონ გოგიც იხსენებდა, რომ მე თეატრალურში ვითამაშე, სანამ დავამთავრებდი 10-მდე როლიო. იმიტომ რომ ბიჭები არ იყვნენ და სხვადასხვა ჯგუფში იწოვდნენ, რომ დახმარებოდა საკურსებში, სადიპლომებში და მისთვის ეს ძალიან დიდი სკოლა იყო დიმიტრი ალექსიძესთან, გიორგი ტოსტონოგოვთან. თანაც ხო, სიმბოლური იყო რომ ეს ყველაფერი მომხდარიყო იმ კედლებში, სადაც მათ ერთმანეთი გაიცნეს, სადაც ჩაისახა მათი სიყვარული და ძალიან მნიშვნელოვანი იყო. მოდი გითხარით, რა შევიდა ამ ციკში? საკმაოდ ციცია სკელტანიანი, კარგი გამოცემა ძალიან. ჩვენებ რაგონებრიო მაყურებელ შესული ფოტოები ლეგენდარული სპექტაკლებიდან, ლეგენდარული მართლა ქართული თეატრის საკულტო ისტორიის ქონე სპექტაკლებიდან, რომელიც ერთ წამს გადავალებით შევაწყოთ გონებრივია. მე ვაჩვენებ წიგს მაყურებელს და გითხარით რა შევიდა და როგორ აირჩა ის მასალა, რაც ამ წიგში მოხდა. წინა სიტყვაში მითითებული გაქვთ, რომ საკმაოდ მოწესრიგებული არქივი დაგვიტანეს. ძალიან, საერთოდ ორივე იყო არაჩვეულებრივად მოწესრიგებული ადამიანი. საერთოდ გოგი გეჭორზე ამბობა, რომ ეს თი მოწესრიგებული კაცი ქართულ თეატრში არ არსებობდა. ისედაც აი მე მახსოვს ჯერ კიდე თეატრალში ვსწავლობდი ბატონი გოგი, რომ ჩამოვიდა გაწკეპილი აუცილებლად რაღაცა ხალხთუხით კოსტიუმით, ისე რაღაცა გაწკეპილი მსახიო გეგონებოდა, რომ უფრო პროფესორი ან აკადემიკოსი მოდის ვიდრე მსახიობი. კი, ასე იყო ალბათო ნათელაც რაღაცა და ნუ მათი მეტყველება და რაღაც მანერა საუბრი და შემდეგ. კი, ორივემ ძალიან მოწესრიგებული არქივი დატოვა და მე უკვე დიდი ხანი ამ არქივში ვარ გადაშვებული, ჩაფლული, ასე ვთქვათ. იმიტომ რომ ჯერთი პროფესიულად მაინტერესებს, მე როგორც ბებიას და ბაბუას ცხოვრება ისე მაინტერესებს და დიდი ხანი ვფიქრობდი რომ მოდიოდა 2023 წელი, ვფიქრობდი აი რა შეიძლება რომ პირადად მე რა შეიძლება გავაკეთო ამ ადამიანებისთვის. და რადგან მათ ცხოვრებას ვიცნობდი შიგნიდან, ასე ვთქვათ, ოჯახიდან. სხვა თეატრმცოდნეებზე კარგად. ხო. ვიფიქრე, რომ გამეკეთებინა რაღაც ისეთი წიგნი, რომელიც ეპოქასაც გამოხატავდა, მათ ცხოვრებასაც, მათ თი პროფესიის გარკვეულ ასპექტებს, იმიტომ რომ ხა ძალიან ძალიან მოცულობითია ეს არქივი. ნათელა 90 წლის გარდაიცვალა, გოგი 80-ის და ხა რამხელა გზა გაიარეს თქვენს მოგეხსენებათ. და ყველაფერთან ერთად მათი პიროვნება კიდევ უფრო მეტად რომ წარმოგეჩინათ. და ეს საკმაოდ რთული გამოწვევა აღმოჩნდა, იმიტომ რომ რაღაცა ფორმაზე რო ვფიქრობდი, ბევრი ვარიანტი მქონდა და ბოლოს გადავწყვიტე რომ ისევ თვითონ მათ ეამბოთ კითხვალისთვის თავიანთ თავზე და აქ არის თავმოყრილი პირადი მოგონებები, მიმოწერა, სასიყვარულო წერილებიც, დღიურებიდან ამონარიდები, რაც ვფიქრობ, რომ საინტერესო იქნება ისეთი ადამიანებისთვის, ვისაც თეატრი აინტერესებს და საერთოდ ვისაც აინტერესებს ის განვლილი საუკუნე. ანუ ესე იგი, ახსენეთ თქვენ, მე უნდა მეთქვა მერე, მაგრამ ბუნებრივია, ლოგიკურია თქვენ რო ახსენეთ შვილიშვილი, ანუ დამოუვალზე საუბარი, არაუბრალოდ თეატრმცოდნეზე. მე ვახსენე, რომ აი ბატონი გოგიც მახსოვს, რაც მოწესრიგებული და ქალბატონი ნათელაც კარგად მახსოვს, ჯერ კიდე თეატრალურ პერიოდში, ისეთი იყო, თითქოს
კაცრი რაღაც ისეთ ქალბატონი იყო რა. როგორები იყვნენ სახლში, რაც თქვენ გახსოვთ? როგორები იყვნენ ერთმანეთთან ურთიერთობაში? იყო თეატრონისა და მსახიობის თუ ეს მაინც ოქრობა და ოჯახი ამას უკვე არ ღობდა და სახლის ზღუპსაკეთ უკვე არ ღობდა. თუმცა მაინც გონია რომ ქალბატონი ნათელა ისეთ კაცრი შემფასებელი იქნებოდა გოგის როლში. იყო, კი, რა თქმა უნდა. და ალბათ ბატონ გოგისაც ოლოდ საინტერესო ნათელას ჩევები. თუმცა ეს გარკვეულ კამათსაც იწევდა. მაგრამ ისე მშვიდობიანს რა თქმა უნდა. ჯანსაღ კამათს. ჯანსაღ კამათს. ჩვენს ოჯახში დილა იწყებოდა თეატრზე საუბრით და გამდებოდა და ისევ თეატრზე. ეს იმდენად ბუნებრივი იყო ჩემთვის, რომ რაღაც მომენტში როცა გავიზარდე და სხვა ოჯახებში წავიწყეს, რომ ცოტა მიქურდა. საქმეზე რატო არ ლაპანუ? ეს ჩვენი ცხოვრების განუყოფელი დღემდე ასეა ჩემს ოჯახშიც, იმიტომ რომ ჩვენ ვაგრძელებთ ამ გზას. არც ეს გასაკვირი თეატრმცოდნეობა რომ ერთშეთ, მაგრამ საინტერესოა მსახიობობაზე სხვა არ გიფიქრიათ? მქონდა ეს პატარა საცდური, მქონდა რაღაც მომენტში, მაგრამ მალევე გადავიფიქრე, იმიტომ რომ ჩემ თავში ვერ დავინახე ეს ნიჭი და ძალა. იმიტომ რომ ძალა და დიდი გამძლეობა ჭირდება ხო ამ პროფესიას? ნუ დაგისახმოთ რო კი. კი, სხვათაშორის ნათელაც და გოგიც, აი იმას აქვს, როცა მე უნდა ამერჩია პროფესია, მაშინ მეუბნებოდნენ რომ შენ როგორც გინდა. შენ გადაწყვიტე. უბრალოდ შენ თუ ფიქრობ რომ გაუძლებ ამ ყველაფერს, იმიტომ რომ ახლა ხედავდი სადაც. რო გითხეს რა შეიძლება სირთულეები მოყვეს. შენ თვითონაც ხომ გესმის თუ გინდა? კი ბატონო. მათი დამოკიდებულება როგორი იყო, თქვა თაი სახლში ამ თქვით რომ დილა იწყებოდა თეატრზე საუბრით და გამდებოდა თეატრზე საუბრით, ხო? მე როგორი იყო მათი დამოკიდებულება, მათი გულის ტკივილი სიხარული თეატრის მიმართ, თქვა თაი რაზე უფრო მეტწილად რასაქცევდნენ, უფრო მეტწილად ყურადღებას, რას აქცენტებს სვამდნენ? ძალიან გასათვალისწინებელი ბუნებრივი ასეთი ადამიანების შთაბეჭდილებები და ხედვა. ეს იმდენად ყოველდღიურობა იყო. აი მაგალითად დავუშვათ დილით საუზმისას, ჩვენ ყველა ვამბობდით რომ მე მივდივარ აქ, ნათელა ამბობდა რომ მე მაქვს ლექცია, გოგი ამბობდა მე მაქვს რეპეტიცია. ეს თან ყოველდღიურობა იყო და თან ცხოვრების ძალიან დიდი ნაწილი. იცით რა არის? აი ეს ღირებულებები რაც დაგამახსოვრდათ მათთან ურთიერთობაში. ალბათ ძნელია საუბარი. ერთი სიტყვა. ხო, მე თუ ამას შევძლებ ოდესმე, მართლა ცალკე წიგნი შეიძლება. ძალიან დიდი საარქივო მასალა არის, ხომ? და შესაბამისად ამ ერთ წიგნში ვერ მოუყრიდით ყველაფერს თავს, თუმცა შესაბამისად შეეცადეთ რომ მაქსიმალურად ჩაგეტიათ ყველაფერი ამ წიგნში. თუ არის საშუალება იმის და ფიქრი თუ გაქვთ რომ კიდევ გამოსცეთ სხვა ტომობრივი ასეთი მოცულობითია და წარმოიდგინეთ კიდევ ერთი ამდენი მასალა კიდევ არის, ერთი ამ ხელა წიგნი კიდევ გამოვიდა და აი ამ ტიპის და გარდა ამისა არის უამრავი ნარკვევი და თეორიული მასალა ნათელასიც და გოგისიც. დიახ. რაც მე ვფიქრობ, რომ თავის რიგს ელოდება და რაღაც მომენტში დადგება ეს საკითხიც და შეიძლება დავამუშავო. დიდი დამუშავება არ ჭირდება, იმიტომ რომ მართლა ისეთი მოწესრიგებულია და ისე არის დაალაგებული, რომ მხოლოდ გამოცემა ჭირდება. აქ წინა სიტყვაში არის კაპიტანი ნათელას სიტყვები, რომ დასჩემდა უბოლო დროს ხუმრობასავით, რომ სიკვდილის არ მაშინია, იმიტომ რომ ძვირფასი ადამიანების დიდი ნაწილი უკვე საიქიოში მეოდება და მიშა თუმანიშვილზე არის საუბარი, რომ ეგ სპექტაკლი ექნება. უკვე საქმე აქვს ჩემთვის აუცილებლად შემონახულიო და სპექტაკლი უნდა დავდგათო. აი მიუხედავად იმისა, რომ ნათელა და გოგი ისეთ პერიოდში გაიზარდნენ, რომ არ ქონდათ საშუალება ახლოს ყოფილიყვნენ ეკლესიასთან, ხო, აი იმ ღირებულებებთან, რაც ახლა ჩვენთვის ძალიან ბუნებრივი და ორგანულია. მიუხედავად ამისა, ნათელა ყოველთვის იმას ამბობდა, რომ მას ჯეროდა სულის არსებობის და აი ამ სულის იმ სამყაროში, ხო. და სწორედ ეს ხუმრობა ამ ხუმრობაში არის სიმართლის მარცვალიც, რა თქმა უნდა. კი ბატონო. რამინე კითხოთ? ნახეთ. თუ გახსოვთ აი აქ მოცემული სპექტაკლებიდან ლეგენდარული სპექტაკლები ცხადში რომელიმე. სულ რამდენიმე ალბათ, იმიტომ რომ აქ უმეტესობა ისე დროს გადიოდა, სადაც როდესაც არც მე და არც თქვენ ანაქორანაზე არ ვიყავით, ან
ჩვენ რო თეატრში როლ დავწყეთ, სამწუხაროდ აღარ. მე კარგად მახსოვს, საბრალდებოდა სკნა, რომელსაც ვესწრებოდი ძალიან ხშირად, ძალიან მიყვარდა და სულ ვთხოვდი ბაბუს, რომ გაეკეთებინა მოსაწვევები და ხო, რა თქმა უნდა, ცოტა თავიდან წაიბუზღუნებდა ხოლმე, რომ რამდენჯერ შეიძლება ეს ერთი და იგივე პატარა ქალაქი კარგად მახსოვს. საოცარი სპექტაკლი. მაკბეტი? მაკბეტიც მახსოვს, აი მაკბეტი მახსოვს. თან სიცივის შეგრძნება მახსოვს მაკბეტი, რომ გაყინული დარბაზი იყო, მაგრამ საოცარი სპექტაკლი. მაგრამ შევწავლე თეატრალურში და მეტი რა საქმე მქონდა, მორჩებოდა ლექციები, გადავდივი თეატრებში, რუსთაველის თეატრში და რუსთაველის თეატრში იყო მაშინ აი შესვლა. ის კი ოცნება სფერო იყო, იქ მოხვედრა და აი რო შეხვიდოდი ამ გარემოში და მე ეს ხალხი რო სცენაზე გამოვიდოდნენ, ეს იყო ნუ აა ბედნიერება და მართლა ეხა მე ბაბუ არიყო ჩემი არამედიაჭი, მაგრამ ყოველდღე უკვე გვიცნობდა ყველა და დავდიოდი და ნუ ერთი სული ქონდა რომ ეს ხალხი გვენახა სცენაზე. მე სამწუხაროა რომ ცხადში სპექტაკლები ნანახი არ გვაქვს, იმიტომ რომ დამეთანხმებით რომ ეკრანზე ნანახ სპექტაკლს ის ეფექტი არ აქვს ის განცდა. ეხა კარგია რომ არსებობს ჩანაწერი და შეგვიძლია ჭინჭრა გავნახოთ და სამანიშვილი და სხვა ლეგენდარული სპექტაკლები მართლა ქართული თეატრის ოქროს ფონდი და წარმა ტების და დიდების ნაწილი, მაგრამ ცხადში სხვა არის აბსოლუტურად. რა თქმა უნდა, ეს ემოციის და ცოცხალი ურთიერთობის დაცვა. აბსოლუტურად. თეატრის არსი ეს არის. თუ გაქვთ მოსმენილი, თუ ამას ამბობდა პატონი გოგი, რომელი იყო მისთვის საყვარელი სპექტაკლიან როლი? თუ ამაზე არსაუბრობ, თუ თანაბრად ამაზე. გამორჩეული იყო მისთვის ბარათაშვილი. ბარათაშვილი, თავისთავად ზოგადად ესეც ითვლება ქართული თეატრში გოგის როლის წერვალი. დონ სეზარი. გელი, ჭინჭრაქაგან. ცოტა მიჭერს ახლა ესე რომ გამოვარჩიო. მაგრამ კარგ რამეს ამბობდა ხალბატონი ნათელა, ხო? ბარათაშვილის ამ გელზე და მე ამბობდი. ეს მისი ერთ-ერთი საყვარელი ხუმრობა იყო, რომ მეცოლად გავყევი რომანტიკოს გმირ ბარათაშვილს, დონ სეზარდებაზანს და შემდეგ დროთა განმავლობაში ხელში შემრჩა ამ გელი, აფერისტი გელი, რეციდივისტი იგრანა, ხო? ძალიან დიდი მადლობა. უგრძესი მადლობა. დიდი მადლობა. წარმატებები არაჩვეულებრივი, ძალიან მნიშვნელოვანი გამოცემა, ზოგადად ბევრისთვის, ქართული თეატრისთვის, ამ სფეროში მომუშავე ადამიანებისთვის და წარმატებებს გისურვებთ. შევხსენოთ ჩვენს ტელემაყურებელს, რომ ახალი კრებული გამოიცა. ნათელა ურუშაძე, გიორგი გეგეჭკორი, 100 წელი საიუბილეო ალბომია და თეატრმცოდნე საბავშვო თეატრის კვლევარის შემდგენელი ხელოვნებათმცოდნეობის დოქტორი და მათი შვილიშვილი ანა მირიანაშვილი იყო ჩვენი სტუმარი.